რა შედეგებია ჩვენეს მეთორმეტე კლასელებმა საატესტატო გამოცდებზე სკოლა, სადაც საგამოცდო ბარიერის გადალახვის 100%-იანი მონაცემი აქვთ. ზესტაფონისაგან მანათრებლო რესურს ცენტრში დღეს მეთორმეტე კლასელთა საატესტატო გამოცდების შედეგები შეაჯამეს. როგორც რესურს ცენტრის ხელმძღვანელმა აღნიშნა, მიმდინარე წელს მუნიციპალიტეტში სკოლა 600-მა მოსწავლემ დაამთავრა. აქედან მინიმალური კომპეტენციის ზღვარი მხოლოდ 9%-მა ვერ გადალახა. მისი თქმით, გასულ წელთან შედარებით შედეგები გაუმჯობესებულია. Უნდა აღინიშნო, რომ არის სკოლები, სადაც საერთოდ არ ყოლია ჩაჭრილი მოსწავლეები და ეს ძალიან გვახარებს. ეს იმის მაჩვენებელია, რომ სკოლები მუშაობენ, ნამდვილად ფასდება კიდევ მათი შრომა და მე-11 კლასის გამოცდებს კიდევ ამ შედეგს დაადასტურებს. მე-12 კლასელები რამდენი ეს სავარაუდოდ 600-ზე მეტი მოსწავლე დაასრულა დღევანდელი მე-12 კლასი და შარშან ჰქონდა 12%-იანი ეგრეთ წოდებული მინუსი და წელს კი გაცილებით ნაკლებია, 9%-ზე ცოტა მეტია ჩაჭრეთა რაოდენობა. ძირითადად რომელ საგანში? განსაკუთრებით პრობლემატური გვაქვს უცხო ენა, რატომღაც თანაბარი რაოდენობით იჭრება როგორც ინგლისურში, ისე რუსულში და ასევე მცირე რაოდენობით მათემატიკაში. როგორც დღევანდელ შეხვედრაზე ითქვა, არის რამდენიმე სკოლა, სადაც არც ერთი ჩაჭრილი მოსწავლე არ ყავთ. ასეთა შორისაა ლავერდის საჯარო სკოლა, რომლის დირექტორის თქმით, პრობლემის აღმოფხვრის მიზნით გარკვეული ნაბიჯები იქნა გადადგმული. საშენ ძალიან ცუდი შედეგები ჰქონდა უცხენაში, ინგლისურ ენაში. და შემდგომ გადავწყვიტეთ, რომ პენსაფჩოს გადაწყვეტილებით ფასიანი წრე გავხსენით სკოლაში, რამაც საკმაოდ დადებითი შედეგი გამოიღო. 48 ბავშვი იყო, არის გაერთიანებული. და შესაბამისად ამ წრემ დადებითი შედეგები აისახა, დადებითად აისახა ამ შედეგებზე. კარგი შედეგებია ჩვენეს მე-12 კლასელებმა მეორე საჯარო სკოლაშიც, რომელშიც საატესტატო გამოცდებზე მონაწილეობა 96-მა მოსწავლე მიიღო. მე-12 კლასის გამოშოშობ გამოცდებზე წელს დარეგისტრირებული იყო 96 მოსწავლე. აქ მოყოლები ვართ შედეგებით, ფაქტურად შეიძლება ითქვას, რომ 98%-იანი მოსწრება ჰქონდა. მარტო ერთი მოსწავლე ყავს ქართულში ჩაჭრილი, ესეც ძველი კურსდამთავრებული. უცხოენაში კარგი შედეგები ვაჩვენეთ, მათემატიკაში და ისტორიაში საერთოდ არ ჩაჭრილა ყველამ ჩააბარეს გამოცდა, მოყოლები ვართ ამ შედეგებით. ფიქრობთ, რომ მე-12 კლასელები უკეთებ შედეგს აჩვენებენ, რამე თუ ამისათვის ჩვენ უკვე კარგი ხანია ვმუშაობთ, დამატებითი მეცადინეობები უტარდებათ მე-7 კაპეთილის სახით ბავშვებს. საგანმანათლებლო დაწესებულებებში უკვე 12 ივნისიდან სტარტს მე-11 კლასელთა გამოცდები აიღებს. სრულმზადყოფნაშია სასკოლო ლაბორატორიები. შაშანელთან შედარებით მუნიციპალიტეტში წელს ერთით მეტი საგამოცდო ცენტრი იქნება. როგორც ცნობილია, ცხენთაროს საჯარო სკოლის მოსწავლეებს ამ დრომდე საატესტატო გამოცდების ჩაბარება როდინაულში უწევდათ. გამოცდების ეროვნული ცენტრის შუამდგომლობით აღნიშნული პრობლემა უკვე მოგვარებულია. საგამოცდო ცენტრები მხოლოდ ერთი დაგვემატა, ეს არის ცხენთაროს საჯარო სკოლაში, რადგან ცხენთაროს საჯარო სკოლას უწევდა ის, მას აქვს ორი კორპუსი აჯამეთის და თვითონ ცხენთაროს საჯარო სკოლის კორპუსი, ამიტომ მათ უწევდათ როდინაული საჯარო სკოლაში გამოცდების ჩაბარება და რაც ტრანსპორტირებასთან დაკავშირდათ, როის ფაქტორი იყო გასათვალისწინებელი. გაითვალისწინა გამოცდების ეროვნულ ცენტრმა განათლების სამინისტრო მათი თხოვნა და ცხენთაროს საჯარო სკოლაში გაიხსნა საგამოცდო ცენტრი. შეეხება დამკვირვებლებს ეს და თვითონ ლაბორატორიებს სრულ მზადყოფნაში იმყოფებიან. ჩვენ როგორც ვიცით, გვაქვს რამოდენიმე სკოლა, სადაც ორსმენაში მიმდინარეობს სწავლება, მაგრამ იქაც მოგვარებულია ეს პრობლემა და უკვე მე-12 კლასის გამოცდები იქ ასე ორგანიზებულად ჩატარდა. მე-11 კლასელები გამოცდებს 12-დან 15 ივნისის ჩათვლით 4 სასწავლო დისციპლინაში ჩააბარებენ. მანამდე კი 11 ივნის პრეტესტი ჩაუტარდებათ.
ცოტა ხნის წინ სოციალურ ქსელში გავრცელდა ინფორმაცია, სადაც წერია, რომ ნოვოლაბინსკის ადმინისტრაცია შრომისა და ომის ვეტერანთა საბჭო და მებრძოლთა პოლკის კოორდინატორი ეძებენ თანამებრძოლის მეორე მსოფლიო ომის მონაწილის სიმონ ნესტორისძე კაპანაძის ახლობლებს. სიმონ კაპანაძე ინფორმაციის მიხედვით 1907 წელს არის დაბადებული ზესტაფონის რაიონში. იგი ფრონტზე სწორედ ზესტაფონის სამხედრო კომისარიატის მიერ იყო გაწვეული. მანამდე კი იმავე ინფორმაციის თანახმად ის სკოლის დირექტორად მუშაობდა, სავარაუდოდ პირველ სვირში. კაპიტანი კაპანაძე მეთაურობდა დანაყოფს პოლკის შემადგენლობაში. იგი 1953 წლის 31 იანვარს დაიღუპა აღნიშნული დასახლების გათავისუფლებისას პუშკინის ქუჩაზე, რომელსაც შეესწრო დღეს ცოცხალი და მოგონებებით სავსე ქალბატონი ვერა გრიგოლის ასული ფედოტოვა, რომელიც მაშინ ახალგაზრდა გახლდათ. დოკუმენტის მიხედვით მანვე გააცილა ქართველი კაპიტანი უკანასკნელ გზაზე ძმათა სასაფლაომდე. ქალბატონ ვერას ყავს შვილი ალექსეი, რომელსაც შეგიძლია დაუკავშირდეთ ტელეფონზე 918-46-184. სიმონ ნესტორისძე კაპანაძის სახელი შეტანილია სპეციალურ წიგნში, რომელიც ყუბანის გათავისუფლების 75 წლისთავს ეძღვნება და სადაც თავისი სისხლი ქართველმა კაპიტანმა დაღვარა. ფაშიზმისაგან გათავისუფლების იუბილეს ყუბანში მიმდინარე წლის ოქტომბერში აღნიშნავენ. გაიმართა რეგიონ ლიგის აჯგუფის მეთორმეტე ტურის შეხვედრები. მარგვეთი 2006 გასვლითი მატჩი ჰქონდა ბაღდადში ადგილობრივ საირმესთან. მარგვეთმა თავიდანვე კარგად შეუტია მეტოქეს. მეოთხე წუთზე გუბლაშვილმა გრძელი გადაცემა გაუკეთა ბერაძეს, რომელმაც მცველთან ბრძოლაში ბურთი კორპუსით დაფარა. მეკარესთან პირისპირ გავიდა და ოსტატურად გადაუგდო მას თავზე 1-0. ამის შემდეგ ზესტაფონელმა ფეხბურთელებმა ტაიმის დასრულებამდე კიდევ რამდენიმე საგოლე მომენტი შექმნეს. 44 წუთზე ნაფრთაზე კარგად ითამაშა ობოლაძემ, ცენტრში ჩააწოდა ზუზაძეს და ეს შანსი ხელიდან არ გაუშვა. პირველი ტაიმი 2-0-ზე დასრულდა. მეორე ნახევარში მასპინძლები თამაში გარდატეხის შეტანა შეეცადნენ და დიდი ძალით შეუტიეს მეტოქეს, თუმცა მარგვეთი კარს კარგად იცავდა და საპასუხო გოლის გატანის საშუალება არ დაუტოვა ბაღდადლებს. მომდევნო შეხვედრას მარგვეთი 8 ივნისს გამართავს და ამბროლაურის რაჭას დაუპირისპირდება.